მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ქართველ კანონმდებლებს ხვდება, რა საკითხებს განიხილავენ დეპუტატები მედლინ მუნისთან. სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის ყოფილ ფინანსურ დირექტორს სასამართლომ გირაუ შეუფარდა, რას ედავება გამოძიება კახა დამენიას. ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა პოლიტიკური გეგმებით როგორ აფასებს პოლიტიკური სპექტრი მამუკა ხაზარაძის მიზნებსა და განცხადებებს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში მედლინ მუნი შეხვედრებს საკანონმდებლო ორგანოში მართავს. მაღალი რანგის სტუმარი საპარლამენტო ფრაქციების წევრებს ხვდება. რა საკითხებს განიხილავენ ქართველი კანონმდებლები ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან? ანა ბროლაძე გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. დღის განმავლობაში სტუმარს საშუალება ჰქონდა მოესმინა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენელთა მოსაზრებისთვის და გაცნობოდა მათ ხედვას, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ისე ევროპული საქართველოსა და პატრიოტთა ალიანსის. აღსანიშნავია, რომ პატრიოტთა ალიანსის შეხვედრა ყველაზე ხანმოკლე აღმოჩნდა და დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში ხვდებოდა ამ პარტიის ფრაქციის წარმომადგენლებს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის მდივანი, თუმცა პრეზიდენტი, თუმცა შეხვედრა შეწყდა იმის გამო, რომ დროის გათვალისწინებით და პროგრამის გათვალისწინებით სტუმარს მოუწია საკანონმდებლო ორგანოს დატოვება. ის გაემგზავრა მთავრობის კანცელარიაში საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შესახვედრად. რაც შეეხება უშუალოდ დღის წესრიგს და იმ საკითხებს, რომელსაც ამ შემთხვევაში ოპოზიციის წარმომადგენლებმა გაამახვილეს ყურადღება დახურულ კარს მიღმა, მათ უშუალოდ შეხვედრების შემდეგ ჟურნალისტებთან თქვეს, რომ მაგალითად ევროპულმა საქართველოსმა და ნაციონალურმა მოძრაობამ ისაუბრა ქვეყნის შიგნით არსებულ გამოწვევებზე, იმ საფრთხეებზე, რომელსაც ისინი როგორც თავად ამბობენ, ხედავენ ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით და ეს პრობლემებს უქმნის მათი შეფასებით, მათ შორის ნატოში გაწევრიანების პერსპექტივასაც და გაცნეს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს საკუთარი ხედვა ანდერს ფოგ რასმუსენის იმ წინადადებასთან დაკავშირებით, რომელიც მეხუთე მუხს ეხება ნატოს წესდების, რომ საქართველოს იფიქროს ალიანსში გაწევრიანების იმგვარ გზაზე, რომლის მიხედვითაც დროებით არ შეეხება მეხუთე მუხლი, ანუ კოლექტიური თავდაცვა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს, ვიდრე ქვეყანა ტერიტორიულ მთლიანობას არ აღადგენს. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით გააკეთა მათ შორის შეხვედრაზე აქცენტი პატრიოტთა ალიანსმაც. გიორგი ლომიამ უშუალოდ შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვა, რომ მათ შეშფოთება საკუთარი გაუზიარეს ამ შემთხვევაში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს. პატრიოტთა ალიანსი არის ის ოპოზიციური ძალა პარლამენტში, რომელიც საკმაოდ რისკებს ხედავს, მოდი ასე ვთქვათ, ანდერს ფოგ რასმუსენის ინიციატივასთან დაკავშირებით და მიიჩნევს, რომ ეს წინადადება საქართველოს ტერიტორიების დაკარგვის ტოლფასია. ჩვენ ერთადერთი რაზედაც ვისაუბრეთ, ეს არის ის, რომ საქართველოს უკვე 30 წელიწადია სურს გახდეს ალიანსის წევრი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ამას ვერ მივახციეთ. გაწევრიანება ნატოს ალიანსში, ანუ სოხუმის და ცხინვალის გარეშე, თუ როგორ მიიღებდა ქართველი ხალხი ამ იდეას. ბუნებრივია, რომ ძალიან უარყოფითად იყო ახმული საზოგადოების მხრიდან, ჩვენ ეს ვაცნობეთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეას, თუმცა ეს არ იყო ნატოს ოფიციალური პოზიცია. ევროპული საქართველოს გზავნილი მსგავს შეხვედრებში ყოველთვის არის ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის და დევნილთა დაბრუნების საკითხის აწევა საერთაშორისო დღის წესრიგში, რომელიც დღეს გამქრალია. მაღალი დონიდან ქართული ოცნების საქმიანობის შედეგად არის გამქრალი. სანქციებში ჩვენი საკითხის მოხვედრება, რომ როცა ევროკავშირი და შეერთებული შტატები გააფართოვებს საკუთარ სანქციებს, რუსეთზე დაკისრებულ სანქციებს, იქ იყოს თუნდაც აი ამ საოკუპაციო საკითხის ხაზის გადმოწევის საკითხი. დავაფიქსირეთ შეშფოთება, რომ დღევანდელი ხელისუფლება საკუთარი პოლიტიკით საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის მომავალს ნატოში და ასევე საუბარი გქონდა იმ განცხადებებზე, რომელიც კეთდება უკანასკნელ დღეებში, რაც შეეხება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და ნატოში გაწევრიანების საკითხს. უშუალოდ ოპოზიციასთან შეხვედრის შემდეგ უკვე ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი დახურულ კარს მიღმა შეხვდება საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს და მათგან მოისმენს
პროცესის შეფასებას ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენების, მათ შორის ქვეყნის საგარეო პოლიტიკის კურსთან დაკავშირებით, სავარაუდოდ მმართველი გუნდის წევრები ეცდებიან გააბათილონ ამ შემთხვევაში მათი ოპონენტების და ოპოზიციის ფოთვები. აღსანიშნავია, რომ მათ შორის უშუალოდ პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა თქვა, რომ საქართველოში მისი ვიზიტის პროგრამა არის საკმაოდ მრავალფეროვანი, რაც მას საშუალებას აძლევს, რომ ყველანაირი მხარის პოზიცია მოისმინოს და ეს არის ქვეყნის და ხელისუფლების მხრიდან იმის დემონსტრირება, რომ მაქსიმალური ღიაობა და გამჭვირვალეობა ქვეყანაში დღეს სწორედ საპარლამენტო უმრავლესობასთან შეხვედრით დაასრულეს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. დღის ოფიციალურ პირველი საქართველოს ვიზიტის პირველ ოფიციალურ დღეს უკვე ხვალის ესტუმრება სასაზღვრო ადმინისტრაციულის ეგრეთ წოდებულ საზღვარს და კონფლიქტის პირას სოფლების მიმდებარედ ადგილზე გაეცნობა პირადად ვითარებას. ამის შემდეგ ის ნატოს სამეკავშირეო ოფისს ესტუმრება, სადაც შეხვდება არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. დაგეგმილია ასევე შეხვედრა თავდაცვის ახალ მინისტრთან ირაკლი ღარიბაშვილთან და ნატოს წვრთნებისა და შეფასების ეროვნული ცენტრის მონახულება. მათ შორის ასეთი არის საქართველოში მისი ორდღიანი ვიზიტის პროგრამა. მადლობა, ეს ანა ბროლაძე იყო. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის პირველი ოფიციალური შეხვედრა კი პარლამენტის თავმჯდომარესთან გაიმართა არჩილ თალაკვაძემ და მედლინ მუნიმ საქართველოს ნატოს არსებული და სამომავლო ურთიერთობის საკითხები განიხილეს. შეხვედრის შემდეგ გაიმართა ერთობლივი პრესკონფერენციაც. ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ადასტურებს თუ რაოდენ მაღალი მხარდაჭერა აქვს ჩვენს ქვეყანას ნატოში გაწევრიანების გზაზე. და თუ რაოდენ მაღალი მხარდაჭერა აქვს იმ რეფორმებს, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ნატოს სტანდარტების შესაბამისად. საქართველო აძლიერებს თავის დემოკრატიას, რეფორმები, რომელიც ახლა მიმდინარეობს საარჩევნო სისტემის შეცვლის თვალსაზრისით, მართლმსაჯულების და სასამართლო სისტემის რეფორმის თვალსაზრისით, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების თვალსაზრისით, ეს არის პროცესი, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენ ვაძლიერებთ დემოკრატიას. ჩვენ დაუბრუნდებით ლონდონში ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე ოქტომბერში და ჩვენს ქვეყნებს მოვახსენებთ იმ პროგრესის შესახებ, რაც უკვე არსებობს და რა ნაბიჯებიც უნდა გადაიდგას, რადგან გზა დემოკრატიისაკენ არის გზა მუდმივად განვითარებადი, რადგან ვერასოდეს საბოლოოდ ვერ აღწევ დემოკრატიას. დემოკრატია ყოველთვის მიმდინარე პროცესია. მე მესმის იმედგაცრუებებიც. ხანდახან შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ცვლილებები ნელი ტემპით მიმდინარეობს, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ ტემპი არსებობს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ცვლილებები ხდება აქ. მინდა გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი კავშირები, ჩვენი თანამშრომლობა, ეს ურთიერთობები, რადგან როდესაც თქვენ ამ ოჯახის წევრი ხართ, ჩვენ აღარ მოგშორდებით. ნატოში საქართველოს გაწევრიანების იდეა ორ რეგიონზე მეხუთე მუხლის არ გავრცელებით დღეს ალიანსის ინტერესს არ იწვევს. ამის შესახებ ჯეიმს აპატურაიმ განაცხადა კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის მიერ. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ წერილში ვკითხულობთ. მე ვნახე საქართველოში მიმდინარე დისკუსია ალიანსში ისე გაწევრიანების შესახებ, რომ მეხუთე მუხლი არ გავრცელდეს ორ რეგიონზე. ჩემი აზრით ამ საკითხზე დისკუსიას დღეს აზრი არ აქვს. მე ვერ ვხედავ ნატოში ინტერესს, რომ ეს საკითხი განიხილოს. ასევე არ მჯერა, რომ არსებული საერთაშორისო უსაფრთხოების გარემოში ეს იდეა დროული იყოს. ნატოში საქართველოს საელჩო აქტიურად უწყობს ხელს მეტ საქართველოს ნატოში და მეტ ნატოს საქართველოში, რაც მოიცავს მკაფიო და კონკრეტულ იდეებს. ეს არის მართვებული მიდგომა პოლიტიკურად და პრაქტიკულადაც. ნატოს ატლანტიკური საბჭო სულ მალე იქნება საქართველოში, რათა განიხილოს ჩვენი თანამშრომლობის გაღრმავების გზები. შეგახსენებთ, რომ თბილისში გამართულ კონფერენციაზე ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა ანდერს ფოგ რასმუსენმა აღნიშნა, რომ საქართველომ უნდა განიხილოს ნატოში გაწევრიანების ისეთი მექანიზმის მიღება, რომლის მიხედვითაც ნატოს წესდების მეხუთე მუხლი მხოლოდ საქართველოს მთავრობის მიერ კონტროლირებად ტერიტორიას დაფარავს. ჩვენ საერთოდ იმიტომ შევდივართ ნატოში და ევროკავშირში, რომ პირველ ყოვლისა ჩვენი ქვეყნის გამთლიანება და კეთილდღეობა გვინდა და ეს არ არის ჩვენთვის თვითმიზანი, მთავარი არის ჩვენი ქვეყნის ერთიანობა და კეთილდღეობა და ეს არის გზა აი ამ ერთიანობისა და კეთილდღეობის მიღწევისა, საქართველოს გამთლიანებისა და მიგვაჩნია, რომ სწორედ ასე შეიძლება ნატოში გაწევრიანება, ეს ამაზე უნდა იმსჯელოს ბუნებრივია ყველა სახელმწიფომ, ამიტომ აპატურაი როგორც ამ მთელი ორგანიზაციის მოსაზრების გამომხატველი მანამ ვერ იტყვის ამაზე თანხმობას, სანამ ყველა არ იქნება ზუსტად ამ აზრზე. რა თქმა უნდა, ჩვენ უსმენთ ექსპერტებს, ყოფილ თუ მოქმედ პოლიტიკოსებს, მაგრამ გადაწყვეტილებებს
ვიღებთ ჩვენ და ნატოს წევრი ქვეყნები და აქ ვართ ერთიანები. ამიტომ თავისთავად ცხადია ეს ექსპერტების მოსწრებით საინტერესო, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე. საერთო მიზანი გვაქვს ერთი, რომ საქართველოს გახდეს ნატოს წევრი, რაც არის ჩვენი ინტერესი და ამასთანავე ნატოს ინტერესი და ამ გზაზე გადაწყვეტილება მიიღება შეთანხმებულად და ერთობლივად. შეერთებული შტატები რუსეთს მოუწოდებს შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიების უკანონო ოკუპაცია. განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურმა წარმომადგენელმა მორგან ორტაგუსმა ტვიტერის პირად გვერდზე დაწერა. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსეთს შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიების უკანონო ოკუპაცია და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების საფუძველზე ნაკისრი ვალდებულებები. უკანასკნელ 10 წელში საკუთარი არალეგალური ბოროტი ქმედებით რუსეთმა რეგიონში მშვიდობასა და სტაბილურობას ძირი გამოუთხარა, წერს შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი. ტელეკომპანია რუსთავი-2-ის ყოფილ ფინანსურ დირექტორ კახა დამენიას აღკვეთ ღონისძიებად 50,000 ლარიანი გირაო შეეფარდა გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ გამოიტანა. დაკმაყოფილდა პროკურატურის შუამდგომლობა მისთვის ქვეყნის დატოვების შეზღუდვაზეც. გამოძიება კახა დამენიას სამაუწყებლო კომპანია რუსთავი-2-ის კუთვნილი ქონებრივი უფლების დიდი ოდენობით მარცხაწინააღმდეგო გაფლანგვაში ედავება, რაც ჩადენილი იქნა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით. დაცვის მხარე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას კი აბსოლუტურად თითიდან გამოწვეული თემაა და ამას გონებრივია ყველა ნახავს. როდესაც დაიწყება არსობრივი განხილვა, რომ არანაირი საფუძველი ამ ბრალს არ აქვს. ბრალი წამიყენეს ისე რომ არ ვიყავი საქართველოში, მკურნალობდი, შევწყვიტე მკურნალობა და ჩამოვედი და პროკურატურის არგუმენტია, რომ საშიშროებაა მიმალვისთან. ხა თუ მიმალვის საშიშროება იყო, არ ჩამოვიდოდი ელემენტარულად და მიმალული ვიქნებოდი უკვე. არსებობდა როგორც მიმალვის, ასევე მოწმეებზე ზემოქმედებისა და ახალი დანაშაულის საფრთხე ბრალდებულის მხრიდან სასამართლომ მას აღკვეთ ღონისძიების სახით შეუფარდა გირაო 50,000 ლარის ოდენობით. გავითვალისწინეთ, რომ ნამდვილად სამკურნალოდ იმყოფებოდა და ჩვენ თავი შევიკავეთ იმ მომენტში შუამდგომლობით მიგვემართა სასამართლოსთვის, მაშინ როდესაც ამის სრული უფლება ჰქონდა. დაველოდეთ მის ჩამოსვლას და მივმართეთ. მიგვაჩნია, რომ ჩვენ მიერ წარდგენილი არგუმენტები სრულად ასაბუთებდა მის მიმართ აღკვეთ ღონისძიების საფუძველს. დავით სარალიძის ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებაში განზრახყველობისთვის ბრალდებული მიხეილ კალანდიას სასამართლო პატიმრობაში დატოვა. საქმის პროკურორის განცხადებით მოსამართლემ მიიჩნია, რომ არსებობს მტკიცებულებების განადგურების რისკი და ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა ძალაში დარჩა. სასამართლოს დღევანდელ დახურულ სხდომაზე დაზარალებული მხარე ზაზა სარალიძე დაიკითხა. გამოკითხვაზე სარალიძეს ჟურნალისტებთან განცხადება არ გაუკეთებია. მისი ადვოკატის ნესტან ლუნდარიძის განცხადებით კი ბრალდების ადვოკატმა დააყენა შუამდგომლობა, რომ სარალიძის ადვოკატი პროცესს არ დასწრებოდა, რაც მიუღებელია. ასევე ნესტან ლუნდარიძის განცხადებით დაცვის ხარეს ჰქონდა მცდელობა მოხდარიყო პროცესის პოლიტიზება და სარალიძის მიმართ კითხვებით სწორედ ამ მიმართულებით იყო დასმული, მათ შორის, როგორც ლუნდარიძე ამბობს, კითხვები ეხებოდა საპროტესტო აქციებს, ასევე სარალიძის Facebook სტატუსებს. მიხეილ კალანდიას ადვოკატის აზრით, კალანდიას დაკავება პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო და საქმეში მტკიცებულებები არ მოიპოვება. ბრალდების მხარის შეფასებით კი საქმეში არსებობს შესაბამისი მტკიცებულებები, რისი დადასტურებაცაა, რომ საქმე არსებითი განხილვის ეტაპზეა. ფაქტი ისაა, რომ უდანაშაულოა მიხეილი, ყველანაირი ბრალდება, ეს იქნება ზაზა სარალიძის მხრიდან თუ პროკურატურის ბრალდების მხრიდან, არ აქვს მნიშვნელობა, არის უსაფუძვლო, უაზრო და სასაცილო. ამ საქმეში გამოკვეთილად არის პოლიტიკა, კერძოდ ორი პოლიტიკური პარტია, რომლებმაც გაითამაშეს არაჩვეულებრივად ურთიერთშეთანხმებით, გულისხმობ ევროპულ საქართველოს, ღრმად იყვნენ დარწმუნებული იმაში, რომ თუ მიხეილ კალანდიას ხელისუფლება დაიჭერდა, ასეთ შემთხვევაში სუბელიანზე გამოამჟღავნებდა რაღაც კადრებს, რომელიც ვანო მერავიშვილის ციხიდან გაყვანას ეხება. ბატონმა ზაზამ საჯაროდ განაცხადა თავის დროზე, დღეს მე ეს კითხვა შევეკითხე, მაგრამ ვერ გაიხსენა, მაგრამ არსებობს ეს განცხადება, რომ სრულად უბრალოდ უნდა პრემიერ-მინისტრობა ზაზა სარალიძე და მაჩალიგაშვილის თქვათ გაუბედურებული ადამიანების ხარჯზე. შესაძლოა მიხეილ კალანდია იყოს ქართული ოცნების პოლიტიკური გადაწყვეტილების მსხვერპლი. დაახლოებით 2%, 3% თუ იქნებოდა დასმული საქმესთან შემხებლობაში, დანარჩენი ყველა იყო პოლიტიკური შინაარსის კითხვა დასმული და რატომღაც მხარე ყველანაირად ცდილობს საქმე გადაიტანოს პოლიტიკურ ჭრილში. მისი დაკავება, ამ შემთხვევაში გულისხმობ მიხეილ კალანდიას დაკავებას წარმოაჩინოს როგორც პოლიტიკური მოტივით დაკავებული, ასე რომ ვთქვათ, დაზარალების გაჩუმების მიზნით გადადგმული ნაბიჯი. მან ისაუბრა იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რა
ინფორმაციას მას ჰქონდა საქმის ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით, მისი შვილის მკვლელობასთან დაკავშირებით და ბრალდებულ ՄԿ-ს მონაწილეობასთან დაკავშირებით. ბრალდების მხარის კითხვები იყო მიზნობრივი და უშუალოდ ეხებოდა საქმის ფაქტობრივ გარემოებებს, რაც შეეხება დაცვის მხარის შეკითხვებს, ამაზე პასუხისგაცემა ჩემგან არ იქნება ეთიკური, უბრალოდ ყველანაირად სასურველია, რომ სისხლის სამართლის საქმე თავისუფალი იყოს და უნდა იყოს კიდევაც პოლიტიკური კონტექსტისაგან. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი ხაზარაძე ჯაფარიძის საქმეზე კომენტარს კვლავ არ აკეთებს. ვალერიან ხასაშვილი დღეს პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომას ესწრებოდა, სადაც მისი უწყების მიერ მომზადებულ კანონპროექტს განიხილავდნენ. რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით ჟურნალისტების მიერ დასმული შეკითხვები ხასაშვილმა უპასუხოდ დატოვა. შეგახსენებთ, სწორედ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიმართვის საფუძველზე დაიწყო თბილისის ბანკის 2007-2008 წლების ტრანზაქციების შესწავლა. ეს დღევანდელ საქმესთან ამას არ არის კავშირი. არა. კითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით. საიდან მოხდა ისე, რომ 11 წლის წინანდელ ტრანზაქციაზე დავანებოთ მაგას 11 წლის შემდეგ დაიწყეთ თქვენ გამოძიება. თუ შეიძლება კომენტარის გარეშე. ლელო, ასე ქვია ახალ საზოგადოებრივ მოძრაობას, რომელიც დღეს ოფიციალურად დაფუძნდა პრეზენტაცია ანაკლიაში გაიმართა. თბილისის ბანკის დამფუძნებლის განცხადებით ის ეძებს 12 ლიდერს ყველა სფეროში. მოძრაობა მომავალში პოლიტიკურ პარტიად ჩამოყალიბდება და შეიქმნება ძალა, რომელიც ორიენტირებული იქნება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მოგებისთვის. მამუკა ხაზარაძემ აქტიურ პოლიტიკაში მოსვლა დაანონსა, ისაუბრა მიზნებსა და გეგმებზე. მისი განცხადებით ახალი მოძრაობა არ თანამშრომლობს სხვა პოლიტიკურ ძალებთან. ჩვენ ვეძებთ ლიდერებს, წარმატებულ ადამიანებს. ეს გაერთიანება უახლოეს ხანში პოლიტიკური პარტია იქნება ლიდერების პარტია. ეს არ იქნება მამუკა ხაზარაძის ან ბადრი ჯაფარიძის ან რომელიმე სახელის პარტია. ეს იქნება ჰორიზონტალური სტრუქტურა, წყობრად აწყობილი, კონკრეტული მიზნით, შედეგზე ორიენტირებული. ჩვენ მოვძებნით 12 ლიდერს ყველა სფეროში. ეს პროცესი დაწყებულია. 12 რეფორმატორს მედიცინაში, 12 რეფორმატორს განათლებაში, მრგვალი მაგიდების გარშემო, 12 კაცს ლიდერს სოფელში, 12 კაცს ლიდერ ქალს და ქალბატონს და მამაკაცს რაიონში. იმიტომ რომ ეს ქვეყანა ვიღაც მესიის და ვიღაც ერთი კაცის გადასარჩენი კი არა, ეს არის თითოეული ჩვენთაგანის გადასარჩენი. და ეს ლიდერობა ქართველს ოდითგანვე მოსდევს. მოსდევს ოდითგანვე და მას ეს ამის გაკეთება შეუძლია. 112 წლის წინ 12 რიცხვში ილია ჭავჭავაძე მოკლეს. ეს დამთხოვა დამერწმუნეთ. დღესაც 12 რიცხვია. ჩვენ ამის გამო არ შეგვირჩევია ეს დღე, მაგრამ დღეს დილას ეს დამთხოვა კიდევ ერთ რამეს მიანიშნებს. ილია ჭავჭავაძეც 12 ადამიანს ეძებდა, ინჟინერს, რომ ქვეყანა გადარჩენილი იყო. და მოძრაობას ერქმევა მამუკა ხაზარაძის მიერ დაფუძნებული ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა და მისი პოლიტიკური მიზნების შეფასებების ერთ-ერთი მთავარი თემაა. საკითხს ეხმაურებიან როგორც ოპოზიციაში, ისე მმართველ გუნდში. 12 ლიდერს ვეძებო, მე მგონი რაღაც ეს მოციქულები გონია 12-თან დაკავშირებით და ისე მისი წარსული უფრო ალიბაბა და 40 ყაჩაღს უფრო გავს ვიდრე 12 მოციქულს და აქედან გამომდინარე ურჩევდი რომ პოლიტიკას ცოტა საერთოდ სხვაენა ახასიათებს და მეტად ორიენტირებული უნდა იყოს ხალხის ბედნიერებას და არა ლიდერების ძებნაზე. ნებისმიერი ოპოზიციურ ფლანგზე მოქმედი სუბიექტი, რომელიც მიზანიც არის ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოშორება, ეს რა თქმა უნდა არის დარტყმა ივანიშვილის ხელისუფლებაზე და ჩვენთვის არის მისასალმებელი. ხაზარაძის პარტია იქნება ალბათ ის ძალა, რომელიც თავის წვლილს შეიტანს საქართველოში დღეს არსებული ქართული ოცნების არაფორმალური მმართველობის შეცვლაში. ალბათ სამომავლოდ უფრო ადვილად და მარტივად დაიმკვიდრებდა პოლიტიკურ ველზე საკუთარ ადგილს, თუ მაგალითად შეასრულებდა იმ ვალდებულებებს იმ ადგილთან დაკავშირებით იყო, სადაც მან ეს პრეზენტაცია გამართა, როგორც მითხეს, და ანაკლიასთან დაკავშირებით
იყო წლების განმავლობაში შეუსრულებელი ვალდებულებები, შემდეგ მიმართვა მთავრობისადმი და გადადებები, იძულებითი სვლები და ამ ვალდებულების შესრულება კიდევ უფრო მართავს გახდიდა ამ ადამიანს. ჩვენ თანამშრომლობას გამორიცხავთ ერთადერთ დესტრუქციულ ოპოზიციასთან. თუ არ იქნებიან დესტრუქციული ოპოზიცია, მომავალი გვაჩვენებს. არაფერს გამორიცხვა არ შეიძლება. გამორიცხავთ დღევანდელი მდგომარეობით ნებისმიერ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობთან, მის სატელიტებთან თანამშრომლობას. ეს არის მოცემულობა. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის პროცესი და მსჯელობა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფარგლებში სამუშაო ჯგუფი განხილვებს იწყებს. საკომიტეტო ფორმატებში კი პროცესი 23 სექტემბრიდან დაიწყება. ანი როხანაშვილის შეფასებით განხილვები გამჭვირვალედ და სამართლიანად წარიმართება. განხილვების მიმდინარეობას კი მოქალაქეები მონიტორინგს პირდაპირ ეთერში გაუწევენ. სამუშაო ჯგუფში მონაწილეობას პარტია ევროპული საქართველო არ გეგმავს, ნაციონალური მოძრაობა კი პროცესში ჩართვას აპირებს. შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომლის ამოცანაც არის ხელი შეუწყოს კანდიდატების კანონმდებლობასთან შესაბამისობის დადგენას. თუ ჩვენ დავწმუნდებით, რომ კანდიდატები კომპეტენტურობის და კეთილსინდისიერების თვალსაზრისით სრულად შეესაბამებიან უზენაეს სასამართლოს მოსამართლის მაღალ სტატუსს, ამ შემთხვევაში ვიმსჯელებთ, სრულად დაკომპლექტდეს თუ არა. თუმცა კიდევ ერთხელ, ეს არ არის ჩვენი თვითმიზანი, ეს დამოკიდებულია თითოეულ კანდიდატზე, ვინ როგორ წარმოაჩენს თავს. თუ დავინახეთ, რომ ეს არის უსარგებლო და არაფერს მომტანი, მაშინ ამ ჯგუფის დატოვებას არაფერი წინ არ უდგას და ამაში ვერ ხედავთ პრობლემას. ამავე დროს ჩვენ გვიკვირს, რომ როდესაც მის შემადგენლობაში შეყავთ სხვადასხვა აკადემიური წრეებიდან სპეციალისტები, მაშინ რატომ არ არიან სპეციალისტები არასამთავრობო ორგანიზაციებიდან. თუ ეს ჯგუფი შექმნილია ფორმალურად და ასე ვთქვათ, მხოლოდ იმისათვის, რომ რაღაც კანონის მოთხოვნა დააკმაყოფილონ, ბუნებრივია, რომ მაშინ ასეთ ჯგუფში მუშაობას აზრი არ ექნება. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებითაც გააძლიეროს ეს ჯგუფი. იურიდიულმა კომიტეტმა გააგრძელა ფორმალური ხასიათის პროცედურები, ისევე როგორც იუსტიციის საბჭოში იყო და სამუშაო ჯგუფის მანდატად განსაზღვრა მხოლოდ და მხოლოდ კანდიდატების დაბადების მოწმობის, შრომის წიგნაკის და დიპლომის გადამოწმება, რაც ძალიან ტექნიკური ხასიათის სამუშაოა და ამისთვის ექსპერტების მოწვევა ნამდვილად საჭირო არ არის. გარდა იმისა, რომ სამუშაო ჯგუფში უარი უთხრა არასამთავრობო სექტორს წარმომადგენლის ჩართვაზე და ასეთ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ფასადური პროცედურებისათვის ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპირებთ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობის მიღებას. შუალედური ანგარიშით ეხმაურება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მსურველი კანდიდატების შესარჩევ პროცესს ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისი. მიუხედავად საკანონმდებლო ცვლილებებისა, რომლის შედეგადაც კანდიდატების შერჩევა საჯარო პროცესი გახდა, ოდირის ანგარიშის მიხედვით პროცესში დაფიქსირდა არსებითი ხარვეზები. მათ შორის ორგანიზაცია ანგარიში მიუთითებს, რომ შერჩეულ 20 კანდიდატს შორის არ აღმოჩნდა სიაში ყველაზე მაღალი ქულების მქონე 5 კანდიდატი. ოდირის დამკვირვებლებმა დააფიქსირებს მნიშვნელოვანი განსხვავებები კანდიდატებისთვის შეკითხვების დასმისა და მათ მიმართ მოპყრობის თვალსაზრისით. ორგანიზაცია მოუწოდებს პარლამენტს კრიტიკულად განეხილოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან პროცესი და გადადგას ნაბიჯები გამოვლენილი პროცედურული ნაკლოვანებების აღმოსაფრთხოდ, რათა უზრუნველყოფილი იყოს პროცესისადმი ნდობა და შედეგად საუკეთესო კანდიდატები შეიჩნენ დამსახურების საფუძველზე. რაც შეეხება გაშუქებას, ანგარიში დადებითად არის მოყვანილი, რომ მოსმენების მიმდინარეობა სოციალურ მედიაში საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი პირდაპირ ეთერში გადასცემდა. ციცრუეში ადანაშაულებს ირმა ინაშვილი მეთიუ ბრაიზას პატრიოტთა ალიანსის ლიდერის განცხადებით საქმე ეხება ამერიკელი დიპლომატის განცხადებას თითქოს ინაშვილმა საერთაშორისო კონფერენციის ორგანიზატორს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ირმა ინაშვილის თქმით, სამარცხვინო ტყუილისა და მასთან დაკავშირებული ცილისწამების გამო მეთიუ ბრაიზა პასუხს აუცილებლად აგებს. ამასთან ინაშვილი მიმართავს საქართველოს გენერალურ პროკურატურას დაიწყოს გამოძიება იმ ცილისწამებაზე, ტყუილსა და მის მიმართ განხორციელებულ ძალადობაზე, რომელიც კონფერენციაზე მოხდა და დაიკითხოს ყველა, ვინც იმ დღეს დარბაზში იმყოფებოდა. მეთიუ ბრაიზა აი ამ ტყუილის, სამარცხვინო ტყუილის და ჩემთან დაკავშირებული ცილისწამების გამო პასუხს აუცილებლად აგებს. ეხლა ამ წუთებში მე მიმართავ საქართველოს მთავარ პროკურატურას დაიწყოს გამოძიება ამ ფაქტთან დაკავშირებით, ამ ცილისწამებასა და ტყუილთან დაკავშირებით, დაიკითხოს ყველა დამსწრე, ვინც იყო იმ წუთებში დარბაზში, დაიკითხოს კრამერიც, ქალბატონი ევგენიძეც და ყველა დანარჩენები.
საპროტესტო აქცია გამართეს პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. ისინი საქართველოში დევიდ კრამერის პერსონა ნონ გრატად გამოცხადებას მოითხოვენ. მათი განცხადებით, პროტესტი ამ მოთხოვნის შესრულებამდე გაგრძელდება. შეგახსენებთ, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრისა და მაკეინის ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული რიგით მეხუთე საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც თბილისში სასტუმრო რუმში გაიმართა, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთ ლიდერს ირმა ინაშვილსა და დევიდ კრამერს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა. საქართველოს პირველ დიპლომატს მოუწევს გააკეთოს შეფასება იმ ინციდენტთან დაკავშირებით, რომელიც მოხდა საერთაშორისო კონფერენციაზე ქალბატონ ირმა ინაშვილსა და ამერიკელ ექსპერტს კრამერს შორის და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის და ქართულ ხალხთან ერთად მივახცევთ, რომ კრამერი საქართველოში გამოხსნდეს პერსონა ნონ გრატად. რა თქმა უნდა გავაგრძელებთ პროტესტს იქამდე, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული და საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან არ იქნება შესაბამისი ზომები მიღებული. ირაკლი ღარიბაშვილი ქართულ მშვიდობის მყოფელებს ავღანეთში მოინახულებს. ამის შესახებ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ავღანეთსა და აფრიკის კონტინენტზე დისლოცირებულ ქართულ მშვიდობის მყოფელებთან საუბრის დროს სამხედრო მართვის ცენტრში განაცხადა. ტელეხიდით ჩართვისას მინისტრმა საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ქართული მშვიდობის მყოფელების წვლილზე და პარტნიორების მხრიდან მათ დადებით შეფასებაზე გაამახვილა ყურადღება. მე მინდა ყველას დაგიდასტუროთ ჩემი მოწიწება, ჩემი პატივისცემა. ქეთს ვიხრი სწორედ თქვენი გმირობის წინაშე. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ თქვენი პირობები გაუმჯობესდეს, რომ ვიზრუნოთ თქვენი ოჯახების უკეთეს მდგომარეობაზე. მე მინდა ასევე გითხრათ, რომ ჩვენი ამერიკელი კოლეგები იყვნენ ჩამოსული. ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ქართველი სამხედროები, ქართველი ოფიცრების გმირობა არის სამაგალითო. თეატრულუკიანი სერბეთის პრემიერ-მინისტრს შეხვდა ქართული დელეგაცია იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელობით სერბეთის რესპუბლიკაში. იმყოფება ვიზიტის მიზანი სერბეთში საზოგადოებრივი ცენტრის გახსნის ღონისძიებაში მონაწილეობა. საზოგადოებრივი ცენტრის ექსპორტი სერბეთში საქართველოსთან, საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან თანამშრომლობითა და დახმარების შედეგად განხორციელდა. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები გაიმართა, ვინაიდან ჩვენ ორ ხალხს გვაკავშირებს მთავარი ბრძოლა ტერიტორიული მთლიანობისთვის, სადაც ჩვენ ქართველი და სერბი ხალხები და ქვეყნები მხარს უჭერთ ყველა ფორუმზე, ყველა დონეზე ერთმანეთს და ამისათვის, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავრობის სახელით მადლობა გადავეცი სერბეთის პრემიერ-მინისტრს და მათი მხრიდან მივიღეთ ასევე გზავნილები მის შესახებ, თუ როგორ აფასებს სერბი ხალხი ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. რა პრობლემები აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებს ჯანდაცვის სერვისების მიღებისას ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის საკითხზე მოკვლევას იწყებს. იწყება შეხვედრები და მოსმენები რეგიონებში, მათ შორის მაღალმთიან და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რაიონებში. მოკვლევის შედეგად უნდა დაიწეროს ანგარიში, სადაც წარმოდგენილი უნდა იყოს პრობლემების ანალიზი და კონკრეტული რეკომენდაციები სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურის მიმართ. ამ ადამიანებმა უბრალოდ მიიღონ ჯანდაცვის სერვისები, რომ მათი უფლება ჯანმრთელობის დაცვაზე იყოს უზრუნველყოფილი. სამწუხაროდ დღეს ისინი ამას ვერ ახერხებენ, იმიტომ რომ ფაქტობრივად სისტემა არის მოუმზადებელი ამისთვის. საერთაშორისო სტატისტიკის თანახმად, მოგეხსენებათ, ხანგრძლივობა სიცოცხლის ქალებში უფრო მაღალია ვიდრე მამაკაცებში, მაგრამ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე, აქ პირიქით ქალთა სიცოცხლის მაჩვენებელი გაცილებით უფრო დაბალია ვიდრე მამაკაცების. ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ მისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებზე არ არის ისეთი ეფექტური, როგორიც უნდა იყოს. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახში ძალადობის პრევენცია სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების განხორციელების მდგომარეობა ამ სახელწოდების პრეზენტაცია წარადგინა განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრმა. აღინიშნა, რომ საქართველოს ოჯახში ძალადობის პრევენციის კუთხით მოწინავე პოზიციაზეა, შესაბამისად უნდა მოხდეს გამოცდილების გაზიარება. ღონისძიებას ევროპის საბჭო, დიპლომატიური კორპუსის სამთავრობო და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. მნიშვნელოვანია ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის კუთხით, რომ საქართველოს არის ერთ-ერთი მოწინავე აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში. მიღებულია რატიფიცირება უკვე 2017 წლიდან კონვენცია, რომელიც ამ მიმართულებით მნიშვნელოვან რეგულაციებს მოიცავს და საქართველოს არის პირველი, რომელსაც მოახდინა რატიფიცირება. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია, რომ აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში მოახდინოთ ამ კუთხით ადვოკატირება და დავეხმაროთ ჩვენ პარტნიორებს. უკეთესობისკენ შეიცვალა ინსტიტუტების მუშაობა, უკეთესობისკენ შეიცვალა პოლიციის და დამცავის სისტემის სრულფასოვანი ამუშავება, თვითონ მომართვიანობა ამ მიმართულებით, გაიზარდა მონაცემები, სტატისტიკა, ამუშავდა მექანიზმი, მაგრამ
ცუდი არის ჩვენთვის ის, რომ პრევენციის მხრივ ჩვენ კიდევ ძალიან უკან ვდგავართ. Soundwave მეორე სეზონს იწყებს რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში ქართველი მსმენელის წინაშე underground სცენის ერთ-ერთი გამორჩეული ფიგურა ზოლა ჯიზესი წარსდგება საღამოზე. წარმოდგენილი იქნება 1 საათიანი live show. ნიკა როზა დანილოვა 10 წლეულზე მეტია ზოლა ჯიზესის სახელითაა ცნობილი. Soundwave ცოცხალი მუსიკის ახალი ტალღა, რომელიც ყოველ თვე ცოცხალი მუსიკის აღამოების მოწყობას ისახავს მისდად. პირველად ვსტუმრობ საქართველოს დიდი ხანია ვგეგმა აქვიზიტს. ამიტომ კონცერტამდე რამდენიმე დღით ადრე ჩამოვფრინდი, რომ მომესწრო ქალაქის დათვალიერება. მინდა გითხრათ, რომ აღფრთოვანებული ვარ გარემოთი და ხალხით. შესაბამისად დადებითი ემოციებით დავიმუხტე და ქართულ მსმენელს ვპირდები, რომ ეს საღამო იქნება დასამახსოვრებელი და შთამბეჭდავი. ძალიან მიხარია, რომ Soundwave-ის საშემოდგომო სეზონს მსოფლიოს სცენის ვარსკვლავი ზოლა ჯიზესი გახსნის და დარწმუნებული ვარ, დღეს Soundwave-ის სტუმრებს დავიწყარი საღამო ელოდებათ. რამდენიმე წუთში საქართველოს პირველი არხის პირდაპირ ეთერს ბიზნეს პარტნიორი განაგრძობს. რა იქნება გადაცემის მთავარი თემები, ამას მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს მთავრობის სამოქმედო გეგმის ის ნაწილია, სადაც საუბარია ბიზნეს ომბუდსმენის მანდატის გაფართოებაზე. კონკრეტულად კი დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ უნდა მოხდეს ბიზნეს ომბუდსმენის სამართლებრივი დასკვნებისა და შუამდგომლობების ლეგიტიმაციის ზრდა და ასევე აპარატში უნდა დაინერგოს რეგულირების ზეგავლენის შეფასების მექანიზმი იგივე რია. უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს დოკუმენტში არსებული ეს ჩანაწერი, ამას სწორედ ბიზნეს ომბუდსმენისგან გავიგებთ და ასევე შევეცდებით გავაკეთოთ თავად ბიზნეს ომბუდსმენის ოფისს, რა წინადადებები და გეგმები აქვს მთავრობასთან იმისთვის, რომ ქვეყანაში ბიზნეს გარემო კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. რამდენიმე წამში ვართ ეთერში, ასე რომ დარჩით საქართველოს პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობა წარმატებულ ეთერს გისურვებთ. ეს ნიკა მუკბანიანი იყო. ახალი ამბების სურდო თარგმანს ლეკე ჯაფოშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლე 7 ენაზე გაიცანით 1 TVG-ზე. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებული აქვს. მადლობთ რომ გვიყურებთ.